მაკმენ ჩამოვედი ამერიკის სახელმწიფო დივანთან ორ დღეანი შეხვედრის შემდეგ რამდენიმემ მნიშვნელოვანი რაღაცა გამოცხადა ამ შეხვדרაზე და საერთოდ ბოლოხანებში რამდენიმემ მნიშვნელოვანი რაღაცა გამოცხადა საქართველოსთან მიმართებაში თავისთავად ჩამოსვლის ფაქტი ვიზიტის და ამ ხელად დრო ვიზიტის ખાસ უსვავს იმას რამდენ ხელამნიშვნელობის არის ჩვენი გეოგრაფიულად შეილა ბევრი ცენტრს მოწყვეტილი ტერიტორიულად პატარა ქვეყანად და langchainი სოფლიოსთვის. რა თქმა უნდა პრობლემა იყო სოფლიოში საქართველოს მაინც რჩება ყურადგების ცენტში ყველაზე გავლენიანი ძალები. მაგრამ ეს არ იყო უბრალოდ მხოლოდ ჩამოსვათ, თქმა რო თავზე ხელის გადასმა, კარგი ბიჭები ხართ, ესე გააგზეთ. რა თქმა უნდა ასე არის ყო და მე დიდი ხანია ამას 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 კენალ მივისტრაფით ამას არtorchო უცხო ლიდერებს. დასაცრი მოგწონახომერ მოვიდნენ მოგვეფერებდნენ კარგები ხართ გააგძელეთ ეს ეხა აგძელებენ ამის თქმას მაგრამ ეს ჩვენ საკმარისი აღარ არის ჩვენას მივიღებთ როგორც ხალხი ჩვენას მივიღებთ როგორც ქვეყანა პირველი ეს არის უსაფრთხოების საქმე მან გამოაცხადა პირველად ძალიან მრავალცირენი ქვეყნების შემდეგ რომ ამერიკის შეერთებული შტატები გააკეთებს თავდაცვის სფეროში საერთაშორისო შეარაღებული ძალების მომზადებას და ჩვენ დაგვხმარებათაერის ხმელეთისა და ზღვის გადაფარვაში აღჭურავს საქართველოს შეარაღებულ ძალებს მათ შორის ვერტფრენებით და მიმუშევ სხვა საკეთების აღჭურვას. ჩვენ და ამერიკამას ძალიან მნიშვნელოთა დაკეთებს რომელიმე რეგიონში, რომელმე ქვეყნის მიმართ. ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩვენ უსაფრთხოებაში გაჭთა დამატებითი ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი და ეს არის გზელვადიანი გარანტია ჩვენი განვითარების. ჩვენ ტერიტორიებთან მიმართებაში ამერიკამი ხმარა სიტყვა ოკუპაცია. და ამერიკა მაგიარა სტატუს ნეიტრალური დოკუმენტები, ესე იგი ჩვენ აფხას და ცხინვალის რეგიონში დარჩენილი რამდენიმე ათას კაც რომელიც აქ დარჩა, შეიძლება საქართველოს მიერ გაცემული დოკუმენტებით მოგზაურობა ამერიკაში და შესაბამისად რა თქმა უნდა პრაქტიკულად სოფლიოს უმეტეს განვითარებულ ნაწილში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ განათგუნი ნაბიჯი ჩვენი უფლებების დასაკანონებლად, ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ. ა კანდე მარტო 3-4 ევროპულ ქვეყანას ქონდა იგივე გაკეთებული იაპონიას. ახლა ამერიკამ გააკეთა და ეს იქ ყოლადანაც შეიძლება მიყვება მაგალითს. მესამე. მან გამოაცხადა რომ ჩვენ ვიצאთ მუშაობას თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების. ჩვენ ვიკრეებთ ერთადერთი ქვეყანა ევროპაში. არც გერმანიას არ აქვს ეს, არც ინგლის, არც ჩეხეთს, არც პოლონეთს, არავის. აღარულაპარაკო მე პოსტსაბჭოთა ქვეყნებს. რომასაც რომელიც ყველა ჩვენ გამოშვებული პროდუქცია შეიძლება ბაზის გარეშე ამერიკაში როცა ეს ხარ შეკულებას მოეწერება ხელე. ზუსტად ესევე ევროპამ დაიწყო თავისუფალ ვაჭრობაზე და მუშაობა საქართველოსთან. ესე იგი ევროპაში შეიძლება ბაზის გარეშე ჩვენ პროდუქციას და ეს რას ნიშნავს? ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ღევანდელი ჩვენი პროდუქთი ეს ჩვენ გასაკიტი პროდუქციაც მეორე არა გვაქვს市場ে თქვა, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ როცა ინვესტორი ნახავს რომ ქართული პროდუქცია შედის ბაზის გარეშე ის ჩადებს ფს განსაღს უამრავ საწარმოს და ასაქმებს ხალხს, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ ბილეთი ამერიკის და ევროპის ბაზარზე. ეს არის კონკრეტული სამუშაო ადგილების შექმნა, კონკრეტული ჩვენი მოქალაქეებისთვის.